დილამშვიდობის როგორ ხარ? რა ფერ ხარ? რა შუობთ? ნუ წესით ოჯახის ქალი ამ დრომდე არ უნდა იწვეს. აცაკლი ხუთი. საჭველი არ გვაქვს არაფერი, ამიტომ პირველ რიგში მაგაზე ფიქრით ვიწყებთ დღეს. როცა მიდებათ ჩხილი, აუცილებლად უნდა გავიქრიბო და გოწყდება. მე თუ ავედი ბაღლავდე და გასტანა იქამდე რა მოკლედ. გარეთ წვიმს. ჟღვინტლამს. ჩემი პროშატკა როგორ ლამაზად გამოიყურება ნიკოფსიიდან და რუბანდამდე. ესენი მე მგონი ისევ ნესტიანია. ჩავიცოთ ფეხზე. ხალხი რა. არ ჩანან. ისეთი შავები არიან. არა. აი. აუჩდე. იტბეტელა კუდი რო ქაბუშერილი. აიცა ქოლგა გვიდა. Скапскуп. ისინი და ჩამოხსა და გავაუთო, თორე ამიყოლდება. იმიტომ რომ რავი, ორი დღეა ასე მიკიდია. ესაც როც დასულდები ხარ. კატა არ შეიყვანო, იყოს მან. აქ ცოტა ბჟუნტავი შუქია. მაგრამ არა უშავს. ეს რა თქვით? რა ვიცი, ნინო საჭმელი რამე. წავიდეთ მწვანელობიოს ესეც. მასაც დავწავ და აჯაბსთან და ესაც დავწავ. სტაფილო გვინდა, არ გვინდა სტაფილო შევინახოთ. მე შეიძლება ცოტა ოსპიც გავაკეთოთ. ხალხი გვინდა. მწვანელობიოსთვისაც და აჯაბსანდალისთვისაც გვინდა. ცოტა ნიორიც გვინდა. ასე პომიდორი ქავაკ. და აჯაბსანდალისთვის ავიღოთ კარტოშკა. ცოტა. ცოტა უნდა გავაკეთო. მაკარონი არ გას. არ ვიცი. გააკეთა სარიკი მამასთან დარეკო? გუშინ დამთავრდა. სადა ლაპარაკო? წათი. ჩაკრი. ბუდის კაცი გამოხურე ოღონ ცოტათი დატოვე. კაი ხაფა დავრეკო მამასთან და ვეტყო. მაკარონი. ბრინჯი არის ვიცი. ადი მიდი სველდები შე, მიდი. დაგცემო. დილავით, აქამდე ტელეფონი შეგქონდა ხოლმე, შეიძლება თამაშობ, ეხლა კატა შეყო. ესე. დავურეკოთ რაშას მაკარონზე. მაკარონი. კალი გრილა. გუშინ ხო აგრილდა რა, ისე რომ გაწვიმდა რაღაცა და ისეთი კარგი იყო. ეს ჩავიცვა. რატომ მოვიგდი? მოიცა? სად მიდიხართ? ხო და ისა, დავდექი და გავაუთოვე ცოტა კარგად გემრიელად. მოიცა მორაბინა ლეომინდა. ეს რომელი ივლისია? როა, არა, ხო. დღეს ჩემი ნატალიას დაბადების დღე, ჩემი მოლის. მეულოცო. ლაშა, ესა მაკარონს წამოიყოლებ?
არა ხა ნინოს თხოვა და არისო ბრინჯი არის და გრეჩი ხა ხო არის ეგენი მაკარონი და ვერ შეიძლება ხან არის ხოლმე რომ ბაზრის მხარეს რომ მიდის ამეებს ვერ ესენი ვერ მოახდა ანუ ესე რა ცალცაკე და ამიტომ ვკითხეთ მაიღებს ვარას მაგრამ აი რომ ვიცმე ხება, ამიტომ არ მინდოდა ჩაცმა. მოგდება უფრო კარგი იყო. კარგი გემრიელა ხალხო. რა დავამუღამე იცი? კაი დროს კი ისავქენი, მაგრამ მაინც. ესა. მუთაკა, ჩვეულებრივი მუთაკა. მამაპაპური მუთაკა, მაგზომის მამაპაპური ზომის მუთაკა. ვიდეო აქ სიგრძეზე წელზე და ვარ მთლიანად მიყუდებული, ანუ მიჭერილი მაქვს რა, ანუ და ისე კომფორტულად. ძინა, ვაიმე. ცოტა ადრე მივხვდი მაგას, ჯერ 9 თვე წინა მაგა. მაგრამ მაინც. ყავას დავასხავ ხო ჯერ წავუყავთ, იმიტომ რომ გუშინ ყავა არ დამილებია. დილით მოვიდუღე, რომ სანამ წავალთ მეთქი და თან კარტოფილს ვწავდი დილ 7 საათამდე. და ისე მოხდა რომ ყავა ვეღარ დავლიე და ერთი მოვსვი და ჩავღვარე და ამიტომ ეხლა დავლიოთ. დღეს ლაშა იწყებს შპაკლის. შპაკალი გაშპაკლა თვითონ არ არის ჭუჭყიანი საქმე. მაგრამ მე გაშკურკვა, ნუ მაგას ტვერს ასვეთებ ვიზავო ჩემპირდან. და შპაკლის მერე უკვე შეგვიძლია დავიწყოთ მაგარია ქაღალდი. ქაღალდს გავაკრავთ, მერე მაგას მაგას დრო უნდა ეხლა ძალიან იოლად ვამბობ. ქაღალდის გაკვრით შემდეგ იმაშებით ხოლმე რა ქვია. არა, ქაღალდს ვაკრავთ ჯერ. არა, ქაღალდს არ ვაკრავთ, ჯერ ქაფს აკრავს. გარშემო. კი, და ჯერ იკრასკება. მერე ქაღალდს ვაკრავთ და ქაღალდი იკრასკება. ეხლა მე რაც თქვი, მაგას ცოტა ერთი კვირა მაინც უნდა, იმიტომ რომ მე უნდა გაშრეს ის ქაღალდი თავისით ფანჯრებ დახურულში. არ უნდა მოხდეს ნიავი, მასევე ვაშორთ ხოლმე შპარიელს. მაგრამ თავარი ეს მონგრევა და რაღაცი მორჩა. აი, ეხლა ყავა დავდგათ კირა და დავლიოთ ნეტაჭი ხამზათმა აქ. აი, ჭიქაც აქ. ამ ჭიქაზე ვართ ხოლმე და ბაგარე დასწრებაზე. იდეაში ჩემია ეს ჭიქა. იმიტომ რომ ჩემმა ნინომა ჩუქა. ჩემმა უფროსმა. უნდა გავამწავროთ ეხანი არ დამიეკია. და არ დაურეკია. ჩემ უფროს ჩემთან რა მეხარი არ დაურეკია, უნდა გავამწავრე. კაცი არ დამიეკია. ჩემი გოგოებიც მომენადნენ. ვისთანაც ერთად ვუშაობთ. ვერ ვახერხებ თორე რა უნდა იქ ჩასვლას. ეს ცოტა ხანი. იცი როდის ვახერხებდი? მეთქი ბეწვიგდია და ესეთი რაღაცა ნაბზარები რო აქვს შიგნიდან ეგარი. იცი როდის ვახერხებდი? აი ლაშარო სკოლაში მიდიოდა ხოლმე. ჩავიდოდი. ათისთვის, უბრალოდ მე ჩავიდოდი ხოლმე და ლაშარო წამოვიდოდა სკოლიდან 2-სკე, 3-სკე, მაშინ მოვდიოდი ხოლმე და კაი იყო. ახლა რაღაც მოვახერხე. ეგარი ნალექენი ყავა, მაგრამ წყალს ვასხავ მასზე. და მასზე შევსვავ. რომ მეზარება ხოლმე დადგმა რაღაცა გიმალოთ და. არა. წყალი დავასხმა რა ჩავიწვე, ცივი დავალაღლაღე. ვი, ჯერ დაკეტოს ბანანა ხა. აი მე რა ბუეტი ხარ. ახლა მოვატყუოთ.
მე მეთქი რატო ისე დაიენთქიულა ორთქლის გარეში ας τα წახვიდე და ფარ მომიძვალდე მოვატუღოთ ყავა რა პრობლემა ანუ ეს წყალი ჩავასხი და დავდგი და წავედი მაღლა რომ სანამ ეს ავიღე ჩავიცვე ჩამოვიდე არ მოხდება აიმე რა ბათლა აიმე რაზე მაქვს ხოლმე იცი ჩხუბი სახში აი ამ ტილოს რო იხმარი პატარა კია მაგრამ კარგად წმენდავს რა მაგის პატარა ოთხკუთხედი ტილო თვითეს ბარბარესთან და აი არასოდეს თუნდაც არაფერი არ იყოს და გადავწუნო მე ის უნდა გავრეცხო და ისე დავკიდო ხოლმე და აი ხა ის რომ მივიდო და ისე დავკიდო აი მაგას აკეთებენ და სანამ მე და სარ დავხსებ ხოლმე მე ერთი ორი კვირა შეიძლება ეყოთ. ეხლა ავიღებ უსურვია თითას არის. აი ესეთი პატარა არის, მაგრამ ისეთი კარგია. ისეთი გემრიელია, სქელია და აი ჯიგრიანად წმენდავს. იმას რა უნდა რომ აი ესე გაშალო და დააკონციალო. და რა გვინდა? დანა. ამებს იმას ვწევ და ქათამებს გავაუშვებ. ჯერ არ გამომიშვია ქათამები და ეს რა ქვია? თვალები რატომ ეფხანება? ოდესა ვიღაცა ძალიან ნერვიულობს ჩემ ქათმებზე. მოგაწოდეთ აი ეს დაბა ვიწყვა რომ მომიტადა რა, არა მოგივიტადა. ჯერ დავდგათ აჯაბ სანდალი და მე დავამტვრიოთ ლობიო. ყველაზე კაი ვარიანტია ეგ. ვერ ასაკეთებ სახლში საჭხელს. დიდად უფრო მიყვარდა ხოლმე ხარატომღაც იმდენად არა არის წვანილობიო რა ვაი ბარბარეს არ უჭამია მაგალითად წელს არადა რო უყვარდა ხოლმე მით უმეტეს ცივი პირერ დაუჭია წელს ძალიან მე პრეტენზიულება საჭველებდა მე მგონი მოველანდო გრეჩი ხა გავკეთე არ მინდა არ ხო იცი არ მიყვარს რა ვიენჭინი მე აქამდე რაც დადიოდა და მოძრაობდა ყველაფერს ჭამდით ეხა აღარ ყავს თავის პატივისცემა იცის ჩამოვა ერთი ორ კარტოფილი შეიწვავს ძვირფასად ავა მე ვარ ყავა ადყდა ან გადმოვიდა მაინც ვიც არ გადმოვივიდეს აბა რომელი მოვასწრებთ მე კარტოფილის გაფრთხნას თუ ყავა გადმოსვლას ხმა მესმის რომ მე მგონი ის მასწრებს მოდიარ ვერავა დუღა უცბად მეზარება მეტი წყალი მოდის თუ მეჩვენებ არა წყალი არ გვაქვს რა კარგია წლევანდელი ზაფხულია საოცარი აი
ჩემს ბავშვობაში 90-იანებში შუქი რო არ იყო ხოლმე და შუქს რო ურას ვეძახდით ხო იცი? და სანამ ურას ბოლომდე ვიტყოდით და რო ჩაქრება. წელს წყალს აქვია ვაიმე. ვაიმეს რო იტყვი, სანამ ბოლომდე გავხვალ წყდება წყალი. ხო. მაიონეზი ო, არის პაკით არის. ჰაი. მაიონეზი თუ არიო. ხო და ეგრეა წყალი ზუსტად რა. საიცხს რო შევყრი, აი თუ მაგალითად თუ არის რამე ისეთი უბრალოდ გასავლები რაღაცეები 50 წუთზე ვაყენებ 40 გრადუსი. აი ერთი დღის ნაცვამი მაისურები და ეგეთი რაღაცეები, მაგრამ აი ძირითადად თეთრები, შარულები, აი რაც გარეცხარო უნდა ჯიგრიანად რაღაცა, საათ ნახევარი ყოფნის. ნუ თუ გამოხარშე საათი და 45 წუთი უნდა ხოლმე რა. ვერ აკაჩავს ბოლომდე, ანუ მე ბაკზე გადამყავ. იმიტომ რომ მაგ დროს წყალი არ გვაქვს. მაგდენი ხანი. ხოდა ჩვენ დრო შუქს ურა ერქვა და ეხლა წყალს ვაიმე ჰქვია. აი წყალი რომ მოვა, ვაიმე მოვიდა, ხო უნდა ვთქვათ, ვაიმე მოვიდა, ჩქარა არ იქავს ეს ყველაფერი და მაგ წინადადებებს ვეღარ ვასწრებთ, ვაიმეს ვამბობთ, მარტო წყდება. ეხლა გეკ იმდენი წყალი მაქვს ბოჭკის წვიმის ძვირფასად. უი მართლა სანამ დღეს ლაშა რამე რუმეებს დააკეთებს, დღეს მან ჩემი საქმე არ იქნება, მე შიგნით ვიფუსფუსებ ოთახში, გავამზადებ ჩასალაგებულ ნივთებს და ერთად ჩავალ. დასასვლელ ნივთებს, ყველაფერი მზად მაქვს, ერთადერთი არ მაქვს ნაყიდი პამპერსი. ხო და არ ვიცი ერთი მინუსთან უნდა გავარკვიო ბუკერიაში რამდენად. აბა ვინმე თუ იცით ხალხნო პამპერსი, წლევანდელი იქ ნამყოფი ვინც ხართ სამშობიარო თორე ნამყოფი ლაშაც იყო თითის ოპერაცია გაიგეთ. ხო და ვინც ხართ პამპერსი ანუ შეგვაქვს თუ იმათია, ანუ ტანსაცმელიც მიმაქვს, პილიუნკაც უნდა წავიღო. ხო და ეგ მინდა რომ გავარკვიო და ან თუ ვინმე იცით, ვინც აი ეხლა იმშობია თორე წლების წინ ჩემმა ძალმაც იმშობია რა მან თამუნა ანტორო დაიბადა. ხო და ეხლა მაინტერესებს, იმიტომ რომ ხან არის რომ რაღაცები იცვლება ხოლმე. ერთი ეგ მაქვს საყიდელი. ყოველთვის ყიდულობ ხოლმე 0 ზომას ერთ პაჭკას, პატარა პაჭკას, იმიტომ რომ 0 ზომას ჩემი შვილების გაბარიტების იმით არასოდეს ბოლომდე ვერ ვხმარობ ხოლმე, სულ ვიჭერთ ხოლმე ბარკლებზე. ამიტომ პირდაპირ ერთი ზომით ვიწყებ ხოლმე და ვხმარობდი იმას კამბეიბის სამივეზე მაქვს ეგ ნახმარი. მე ერთი პერიოდი გააფუჭეს, მაგრად მახსოვს ბარბარეზე მე მგონი და ცოტა ხანი ვიხმარე პამპერსი. პამპერსის პამპერსი. იცი რა მოსდიოდა კამბეიბის პამპერს, აი რომ უნდა გამომეცვალა, გამაგრებული იყო ხოლმე შიგნით, ის ჟელე კი არ იყო, რაღაც აი ბამბარო ჩადო და გამაგრო დასველდება და გამაგრდება აი ეგ. მე არ ვიცი, არნერთი პარტია იყო იგან რაღაცა, ვიცი, ბევრმა თქვა მაშინ და ბევრმა აღნიშნა ეგ და მე პამპერსის პამპერსი ვიხმარე 1-2 თვე ალბათ რა და მე ისევ რომ შევამოწმე უკვე კარგი იყო, ისევ კამბეიბის დაუბრუნდი, ასე რომ ფასით შესაბამისად იაფი იყო ხოლმე. ისეთი იაფი არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რა ვიცი, ჩემთვის ნორმალური პამპერსი იყო რა. აი გონა ვიყიდო. ეგრე ხალხნებო. აჰა, მე თითქმის მოვჩი. წვენელობი უნდა გავაკეთო კარტოფილის გარეშე, ბადრიჯანს კი ვუკეთებ. კარტოშკას ეს პარტია მოვიღოთ. ამ პარტიას ვიყენებ ხოლმე მე კარგად ან ნაგვისთვის არ რაღაცისთვის. წესთეს უნდა გამერიცხა, მაგრამ მე გავკეთო. დღეს ესე ვიფუსფუსოთ ჩვენთვის წყნარად.
ბავშვებისთვის მინდოდა კარტოფილის ხინკლის გაკეთება, მაგრამ აი რომ გავიაზრებ ხოლმე მე მეზარება. ვატყობ რომ აი ჯანი არ მომყვება მაგამდე, რომ ბოლომდე გავიდე. ყველას აკეთებ საჭმელს ხახრობა მითხარით, იმიტომ რომ მე ვიაჭვი მაგ ორ საჭმელს კი ვაკეთებ ორ კერძს, მაგრამ ისა მე კიდე დამჭირდება. გუში ლილოში ვჭამეთ ჩახოხბილი პამიდორი და ჩემი დედამთილი კარგად აკეთებს ხოლმე მაგას აქ რო იყო ხოლმე. აღარ გამიკეთებია, რაც აი ზაფხული დაიწყო. აი ბანკის ის რომ მქონდა პამიდორები, მაგით ვაკეთებდი ხოლმე. ეხლა პამიდორიზე საჭველად პამიდორს, კაი პამიდორი რო რაღაცა გენანება რომ ის ჩახოხო. ისე ჭამენ ხოლმე და მაგიტომ არ გამიკეთებია. ხო და აი წელს როგორ მოვახერხებ რომ პამიდორი გავაკეთო, არა უნდა გავაკეთო. აუცილებლად, იმიტომ რომ მაგრად ხმარობ მთელი ზამთარი პამიდორს ხმარობ, ანუ ტყემალი არ არის. ეგეც კი გასაკეთებელი მაქვს და აი უბრალოდ არ ასხია ტყემალს, როგორც სალუჩას არის ხა ჩემთან. ხო და მარტო მარილით რო გავაკეთო, აუცილებლად გავაკეთებ რა უნდა მაგას. მით უმეტეს ახლა ხელის ის რომ მაქვს ჩოფერი, ძალიან ადვილად ვაკეთებ ხოლმე. ჩაყავი, მიურე, მოურე, ჩაასხე. მარტო მარილი და ის კერძისთვის მეტი არაა საჭირო. ხო და იმას კიდე იცი როგორ ვაკეთებ? ვწქნე ხოლმე. 4-ხად გავჭრი, ოდნავ წვენს გამო იმას ვიზავ ხოლმე, ოდნავ აი გულები კი არა, თვითონ აი წყალი რო გაუვიდეს ხოლმე და ბანკებს ჩავალაგებ ხოლმე. მარილს მოვაყრი, ცოტას დასამლაშებლად არის და ვასტერილებ. და ანუ ცოცხლათი კარგად ინახება ხოლმე რა, ბევრჯერ ყოფილა რომ გაგვიხსნია ხახვი, ზეთი და სალათი არის ხოლმე. და კერძისთვისაც ხوارობ ხოლმე. აი მაგასავ ჩავხოხბავდი ხოლმე. დამითავდა. და რავი თუ მოვახერხე ძალიან მაგრად ჭამე კიდე. პირველ რიგში იჭმევა ხოლმე კეჩუპი და თუ მოვახერხე ეგ უნდა გავაკეთო. ანუ ისეთი პერიოდი მიწევს რომ რამდენად ვიზავა, არ ვიცი, მაგრამ მინდა რომ მოვახერხო. ძალიან მაგრად ჭამე ხოლმე კეჩუპს, პირველ რიგში მაგას ვაკეთებ ხოლმე, მე ტყემალი და ეგა რა. მაგით იწყებენ ჭამას. კამპოტი კი სავარაუდოდ შარშან არ გამიკეთებია, იმიტომ რომ კაი ძვირი იყო ადამი და აი წელს როგორ იქნება არ ვიცი. მალინა და ატამი. მალინაც კაი ძვირი იყო, ხახნა 10 ლარი და ზოგს 15 უდე. მე თქვენ ჩემი ზოგს უნდა დაურეკო, ბაბას დაურეკავ და ეტყვის. და იაფად აქ ხოლმე მალინა. 1-5-6 ბანკა რო გავაკეთო, კაი გოგო ვიქნე. აი დილაობით რა მაგარია რა, ფიქრით რო აკეთებ ხოლმე სადაც იმას საქმეს. თვალებით, თეორიულად. ზამთრისთვის როგორ რამოდენა გრამი გავაკეთე? ჯერ სადაა. რაიმე ხალხო მართლა უცბად გამახსენა, კი არა ხართ ხოლმე ბევრი ფეხბურთის მოყვარულები. მეც ვერ ვახერხებ ხოლმე რომ უყურო, მაგრამ გუშინდელ თამაშს უყურე ბოლო 10 წუთს. ძალიან მენანებოდა რომ მეც წაეგო. თა რო ამთავრებს, რონალდო არ დამენანა სხვათა შორის, არ ვიცი, შეიძლება ბოროტი ვარ, მაგრამ რატომაც არ მივასწებოდა ეგ ტიპი ხოლმე რა. ბავშვობიდან. ხო და აი მესი რაღაცა მესაყვარლება. არც ისე, მაგრამ მაინც. ხო და გუშინ ხო რონალდოს გუნდმა წააგო. გავარდა, ანუ სეზონი კი არა და საერთოდ თამაშიდან წავიდა, დამთავრდა, მორჩა რონალდო, მაგრამ შემეცოდა იმ ხრივ, რომ კაი იქნებოდა, რომ რაღაცა ეტაპამდე მისულიყო, გამარჯვებული წასულიყო ფეხბურთიდან. აი გუშინ მესიზე მაგრად ამწყდებოდა გული, რომ 2-0 აგებდნენ და მაგასაც უნდა დაემთავრებინა ფეხბურთის კარიერა. როგორც რონალდოს და რა ქნეს ბოლო 10 წუთში ხალხო, 3 გოლი გაუტანეს და 2-3 მოიგეს. გამიხარდა, რაღა დაგიმაროთ და. ამასობაში მე მოვჭი. ეს იყოს ამაში დავამტვრევ, ბარემ. ესეც იყოს
ქათმებს ერთიანად დავუყრი. ესეც იყოს, ახლა ყავას დავლეებ. თქვენ დაგემშვიდობებით ხალხო, რომ ძალიან არ მოგაბეზროთ თავი. ეხლა ვიპოვი რამე ფილმს, რომ პარალელურად რამეს ვუყურო და დავამთავრო საჭველები. ბედნიერი დღე ყველას. აბაჰე და აბახო, მაგრად იყავით.